წინ მოგიერებულ ცხოვრებას დავიწყებდი, იქამდე დაიწყო ჩემი ფაში სიარული. მამა ჩემო წამიყვანა პირველად წერვალზე, იქამდეც დავდიოდი სულ ამ ლაშქრობებში. პირველად ვიყავით ერთად ყინვარ წერზეც, მე 15 წლის ვიყავი, საკმაოდ პატარა და ძალიან დიდი შთაბეჭდილებების ქვეშ ვიყავი, როდესაც ეს ყინვარ წერზე ამ ლეგენდარულ მთაზე ვეთან 5000 მეტრიდან გადმოვიხედე. დიდი თავგადასავალი გვაქვს ერთად ეს გადახდენილი. ანუ რომ დავიწყო მოყოლა, ვეღარ დავამთავრებ, გაიხანი. This is Nanga Parbat Radio FM 6050. Hope you are dealing with Christmas conditions well. Over. Yo. სიმაღლეა თუ სიმწვალეა? ორივე, ხო? იო, ყურადღები. წერვალიდან საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩვენს кайხავს გაუმარჯოს. ვიცი რომ მაგრად გაუხარდება ჩვენი ამბავი და ჩვენ მაგრად გაგვიხარდება იმათი ნახვა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ის კი გარგოს.